Şabat çatarda Hristiyan Demokratikli Muzrovu biskriloba, sadac Sakartolodan, isevi rogorc tsesdebit aris es katvalistinebuli Sakartolodan qvela rayonidan mozovuli iqo 5, 4 da zogan 7 da 10 delegati da am delegatema miiges shemdegi rezolutsia rom Patilat Chaitwalos, Ara Upleba Mosuli Grilova, Romeli Chatarta Exmais, Romeli Sapuzelzets, Christian Democratul Mozrobis, Taushdomare Gakta Kalvador Minuburjanazi. Im Grilobazim Holot, Tutmeti Adamiani Estrebuda, Dakedan, Huti Adamiani, Taestruque, Chuens Grilobas, is in a pactis in Asheda Agenes, Eguna Trochamosule, Bionimistis of Consultatia Vigaulo, Tautspat Agmuchta, Romisin Yarian Grilobaze, Taes Griloba, Upleba Mosili Pirebin Holot, and Christian Democrate Vigren, Tutmeti Adamiani, Ta Danarchenigo, Squa Political Parties, Amshon Trovashi, Nino Burjanadis Political Parties, Zeureb. Akenagamum Dinare, Rodoba Machine, Simasrom, Pactiurat, Kabatildes, Tabatilati, Ikhen Snobili, Huela, Imara Upleba Mosili Pirebis Mirmerebuli, Kadatskot Ilebebi, Sakmeheva Ukon, Shemtukum Chatarabul Rodobasat, Sadatsuke, Mohta Christian Democratic. Მოძრაობამ გადაირქვა სახელი და მას დაერქვა გაერთიანებული დემოკრატები და თავმჯდომარე არის ნინო ბურჯანაძე. ეს ყველაფერი ბათილად იქნება ცნობილი და რეალურად აღდგეს ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობის სახელი, მისი სიმბოლიკა, აღდგეს მისი მართველი მთავარი კომიტეტი, სხვა შემადგენლობით იქნა არჩეული და არჩეული იქნა თავმჯდომარე. Მე მინდა ერთი რამე გითხრათ და მიმართო საქართველოს მოსახლეობას, ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ ერთი პოლიტიკური პარტიის პრობლემა. Realobashi ჩვენ დავინახეთ რომ ადამიანებს რომლებსაც აქვს პრეტენზია იმისა რომ მართონ სახელმწიფო პოლიტიკური პარტია არის ერთადერთი ინსტრუმენტი ქვეყნის მართვის თუ პოლიტიკურ პარტიაში არ არის დემოკრატია თუ პოლიტიკურ პარტიაში არ არის სამართლიანი გადაწყვეტილების მიღების მექანიზმები გამართული თუ ელემენტალურად ხდება კულუარული გარიგებები კორუფციული გარიგებები მაშინ მე დარწმუნებული ვარ რომ ასეთი პოლიტიკური ძალა ქვეყანას ვერ მართავს ვერც სამართლიანად და ვერც დემოკრატიულად ამიტომ ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ კიდევ ამბობ ერთ პოლიტიკურ პარტიაში მიმდინარე რაღაცა გაურკვეველი პროცესები ეს არის სახელმწიფო დონის და სახელმწიფო მნიშვნელობის მე ესე მივიჩნევდი პროცესი სადაც სამართლიანობა უნდა დარწმუნებული ვარ უნდა იყოს აღდგენილი ასევე ნებისმიერ იმ ადამიანს რომელსაც მიაჩნია თავი და ჯერ კიდევ ფიქრობს რომ მართვის ღირსება მნიშვნელოვანია ფიქრობს რომ სამართლებრივი მნიშვნელოვანია მეხედველობაში მაგრამ როგორც პოლიტიკური ასევე საზოგადოებრივი ის ძალები რომლებიც საქართველოსში არიან მე ვფიქრობ რომ შეფასება უნდა გაუკეთოს ამ აქტს ჩვენს ხელობაზე მოწვეული იყვნენ პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლები რომლებიც მიესალმნენ ყრილობას და სწორედ ეს ფაქტი აღნიშნეს რომ საქართველოსში დღესდღეობით უპრეცედენტო შემთხვევას რომელიც მოხდა ეს არის გარიგება მე არ ვიცი რა ფასად მე ვერ ვიტყვი და ფასს როცა ვამბობ არ გულისხმობ მაინდამაინც ფულად მნიშვნელობას მე არ ვიცი რა ფასად მოხდა ის რომ სრულიად განსხვავებულ პოლიტიკურ ძალას ამ შემთხვევაში რადიკალურად განსხვავებულს იმიტომ რომ ყველამ კარგად ვიცით რომ ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობა ეს იყო პროდასავლური პოლიტიკური ძალა რომელსაც უკეთრად ჰქონდა ჩამოყალიბებული თავისი პოლიტიკური კურსი, უცბად მისი თავმჯდომარე აღმოჩნდა სრულიად 180 გრადუსით განსხვავებული პოლიტიკოსი, რომელსაც საპირისპირო მიმართულება აქვს და ეს მოხდა თანაც კიდევ ამბობ გარიგებების ადამიანების და პირველ რიგში იმ ადამიანების, რომლებიც წყვეტენ ეს ხო პოლიტიკური ორგანიზმი, ამ ადამიანების მიღმა. ყრილობაზე გამოჩნდა ნათლად რომ ჩვენ არ ვაპირებთ ამას შევეგუოთ და ეს არის ჩვენი მოქალაქეობრივი უვალი. მზად ვარ ნინო ბურჯანაძის მისი კოალიციის და ბევრი ადამიანის ჩემ მეგობრადაც ასე ვთქვათ მივიჩნევდით ერთმანეთს მზად ვარ საჯარო ღია ეთერში იქნება ეს საჯარო საზოგადოების თვალწინ ნებისმიერი ის მომენტი ნებისმიერი ის ეპიზოდი იყოს განხილული რომელიც ვინმეს მიაჩნია სადავოთ და მიაჩნია რომ რომელიმე ეპიზოდში ჩვენ არ ვიქცევით სამართლიანად და მე ვლაპარაკობ სამართლიანად იმიტომ რომ კანონი შეიძლება და კანონის დარღვევა მოხდა კანონი შეიძლება ირღვეოდეს კანონი ხშირად ვერ ეწევა მორალს ხშირად უკანონო გადაწყვეტილება ხანდახან სამართლიანიც არის მაგრამ მაშინ მორალურად მაინც უნდა იყოს ეს გამართული. ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს საქმე ამორალურ საქციელთან. მე დარწმუნებული ვარ იმაშიც რომ ქალბატონმა ნინომ არ იცოდა და მე ვფიქრობ შეცდომაში იყო შეყვანილი მას მართლა ეგუნა როგორც დღესდღეობით აცხადებს გიორგი ახვლედიანი რამოდენიმე რაღაც ათეული ადამიანი იყო შეგრებილიო და ეს იმ კადრების ფონზე
ეს კარგად ჩანდა ტელევიზიაში, რომ იქ შეგრებილი იყო 234 დელეგატი, ის მიიჩნევდა, რომ ეს ადამიანები თვით ორგანიზებას ვერ შეძლებდნენ, რომ ეს ადამიანები ვერ იბრძოლებდნენ. მე დარწმუნებული ვარ, ნინო ბურჟანაძეს რომ ცოდნოდა რა შედეგი დადგებოდა, ის ამაზე არ წავიდოდა, ხელს ამაზე არ მოაწერდა. მას ჯერ კიდევ აქვს შანსი, კიდევ საჯაროდ უარყოს ის, რომ ის არის ამ გარიგების თავმჯდომარე, უარყოს. გარიგება ეხება იმას, რომ ქრისტიან-დემოკრატიული მოძრაობის თავმჯდომარეობა მას გარკვეულ უპირატესობას აძლევდა, საქმე ეხებოდა საეთერო დროს, საქმე ეხებოდა დაფინანსებას, რომელიც გააჩნდა ქრისტიან-დემოკრატიულ მოძრაობას, და როცა მისმა პოლიტიკურად რესურსსამოწურულმა ლიდერებმა გადაწყვიტეს პოლიტიკიდან წასვლა, მათ იმ ადამიანებისგან დაუკითხავთ, ვისიც იყო ეს და ვისი მოპოვებულიც იყო ეს ადამიანები იყვნენ ამ პარტიის წევრები, მათ მიღმა გარიგდა და გახდა ნინო ბურჟანაძე ამ პოლიტიკური ძალის თავმჯდომარე. ეს არის გარიგება. კიდევ ამბობ, მტკიცება იმისა, ამ გარიგებას უკან რა იდგა, მე არ მაქვს. მაგრამ ნებისმიერი ადამიანი, როდესაც ლაპარაკია 5 მილიონიან, ასე ვთქვათ, რესურსზე, ერთი აძლევს მეორეს გადასცემს, მე ვფიქრობ, რომ ამის უკან რაღაც გარიგება უნდა იდგეს. ეს არ ხდება, ასე ვთქვათ, კეთილი ნებით და მხოლოდ კეთილი სურვილებით. საჯარო რეესტრთან გაიგზავნება ყრილობის ნოტარიუსი, ესწრებოდა, ესწრებოდნენ, ეს ყველაფერი გადაღებულია, კანონის მიხედვით არის, ასე ვთქვათ, დაყენებული. საჯარო რეესტრში გაიგზავნება მოთხოვნა იმისა, რომ ბათილად იქნეს ცნობილი 6 მაისის და მას შემდგომ ყველა ის აქტი, რომელიც აქვს მიღებული ეგრეთ წოდებულ ქრისტიან-დემოკრატიულ მოძრაობას, და აღდგეს ქრისტიან-დემოკრატიული მოძრაობის სახელი, მისი სიმბოლიკა, და თავმჯდომარე გადაყენებული იქნეს ნინო ბურჟანაძე და არჩეული იქნა ახალი თავმჯდომარე. აი, ეს ყველაფერი უნდა შევიდეს ძალაში. ეს არის, ასე ვთქვათ, პირველი მოთხოვნა. ასევე სასამართლოში, ადმინისტრაციულშიც და სამოქალაქოშიც ვაგრძელებთ ამ დავას და რეალურად იმედი გვაქვს იმისი, რომ თუ კი ჯერ პასუხი საჯარო რეესტრთან გვაინტერესებს, ამის მერე სასამართლოს მიმართავთ. ვფიქრობ, რომ საზოგადოებამაც ალბათ ამ შემთხვევაში, კიდევ ამ პოლიტიკურმა პარტიებმა ნაწილმა ეს შეფასება უკვე გააკეთა და ისინი მოწვეულები იყვნენ, კახა კუკავა, ბაჭო კარდავა, ამოკა გიორგაძე, ანუ აკაკესათენ, ანუ ის ადამიანები, რომლებმაც იცოდნენ და საქმის კურსში იყვნენ. მე დანარჩენებისგანაც ალბათ ფიქრობ ამას, რომ რაღაც გარკვეული შეფასებები ამას უნდა მოყვეს, იმიტომ რომ პოლიტიკური პარტნიორი, რომელიც ამ გზებით აპირებს პოლიტიკაში ყოფნას, მე ვფიქრობ, რომ ასეთი პოლიტიკური პარტნიორები ქვეყანას არ წაადგებენ და დაღუპავენ. რაც შეეხება ასევე პოლიტიკური ცხოვრების ის ჩეულებრი გრძელდება და იმ საკითხებთან დაკავშირებით, რომელიც ფიქრობ, რომ ნოემბერი ახლოვდება, ერთის მხრივ დაანონსებულია აფხაზეთთან მიმართებაში გარკვეული პოლიტიკური ჯგუფების აქცია, მეორეს მხრივ ხედავთ, რომ სახელმწიფოს წარმომადგენელი, ამ შემთხვევაში პრემიერ-მინისტრი, ამბობს, რომ დღესდღეობით სახელმწიფო მზად არის ნებისმიერ მოქმედებაზე გასცეს მკაცრი პასუხი ნებისმიერ, ასე ვთქვათ, პოლიტიკურ ჯგუფს, რომელიც ეცდება პროვოკაციას. ჩვენ მსგავსი რამ, მსგავსი ტონალობით და მსგავსი სიტყვებით არაერთხელ გვაქვს მოსმენილი. ეს ბევრჯერ გვაქვს ნანახი და როგორ მთავრდება, ესეც კარგად ვიცით. ამიტომ ხელისუფლებას პირველ რიგში მოუწოდებთ იმას, რომ და სხვათა შორის ბატონმა ირაკლემ პირდაპირ გადაცემაში თქვა, რომ ის რჩევებს ღებულობს ბატონი ბიძინასგან. ამ შემთხვევაში ბატონი ბიძინმა ნაკლებად გამოადგება, მიუხედავად იმისა, რომ პოლიტიკურ გარკვეულ ეპიზოდებში ბატონმა ბიძინამ სავსებით სწორი გადაწყვეტილებები მიიღო და მან მოახერხა, რომ ჩამოეშორებინა ხელისუფლებისგან მიხეილ სააკაშვილი. ეს არ ნიშნავს, რომ მას პოლიტიკური სიბრძნეები და პოლიტიკური მეთოდოლოგია კარგად აქვს გაცნობიერებული. ჯობია, თავის კოალიციაში არიან ადამიანები, რომლებსაც საკმაო გამოცდილება აქვს პოლიტიკური. და ამ ადამიანებს კითხოს ირაკლი ღარიბაშვილმა, როგორ უნდა მოიქცეს გავ შემთხვევაში. ნებისმიერ პროვოკაციას, რომელიც შეიძლება იყოს დაგეგმილი, თუ კი ხელისუფლება გასცემს შესაბამის პასუხს, საბოლოო ჯამში ხელისუფლება პასუხისგებელი ყველა იმ მოქმედებაზე, რომელიც ქვეყანაში მოხდება. ამიტომ ჯობია და ვფიქრობთ იმას, რომ ფართო საზოგადოებისათვის უნდა გახადოს ცნობილი, თუ რას აპირებს ხელისუფლება ოკუპირებულ ტერიტორიებს ანექსიის შესაჩერებლად, ფაქტიურად თვითონ გამართოს ფართო ფორმატი და რეალურად ქუჩიდან შეიტანოს შენობაში პრობლემა.
Tu esesi ar mohteba, khelisupleba nebismer shemtkhovashi, roguri provokatsiats ar unda muatsqos opozitsiam, tavad darcheba tsagebuli da sabodo jamshi da tsagebuli darcheba sakhmelnitsebo. Ameton mouzurdeb soret khelisuplebas, rom man gaanalizos shektuni mdgomareoba da realurat kuchidan problemebi sheitanos shenobashi. Gazardos realurat formati და ოპოზიციურ ძალებთან იმოქმედოს ისე, როგორც ამას ითხოვს ცივილიზებული სამყარო. სხვაგვარად, სახელმწიფო დაზიანდება და ეს კიდევ არა ერთხელ გვაქვს ნანახი. Გვინახავს მკაცრი განცხადებები, გვინახავს მკაცრი ტონალობა, გვინახავს ისიც, როგორ დამთავრდა 7 ნოემბრის და 26 მაისის აქციები და რეალობაში მხოლოდ და მხოლოდ სახელმწიფო დაზარალდა და ამიტომ ფიქრობთ, რომ ირაკლი ღარიბაშვილის მოქმედება უნდა იყოს შესაბამისი და ცივილიზებული.